მთავრობის ადმინისტრაციის მიერ ორგანიზებულ მუსიკალურ საღამოებს უმასპინძლა აბაშამაც. ქალაქის ცენტრალურ სკვერში გაიმართა ადგილობრივი მეწარმეობის პროდუქციის გამოფენა, გაყიდვა, ასევე კულინარიული მასტერკლასები, მოეწყო სადეგუსტაციო ზონა და საბავშვო სივრცე. გალა-კონცერტში მონაწილეობა ჯგუფმა შერეკილებმა და კორპა ფელასმა მიიღეს. გამოვიდა ყველა გარეთ, ყველა ხალისობს და რაც მთავარია, ყველა ახალგაზრდა აქ არის, სტუდენტებიც ჩამოსულები ვართ და ყველა ვერთობით. ჩემს პატარა დებთან და მეგობრებთან ერთად ვარ მოსული. პატარები ძალიან გაერთნენ სხვადასხვა ატრაქციონით. ასევე აქ არის გახსნილი ფოტოკუთხე, სადაც უამრავი სურათი გადავიღეთ და ყველას დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ასეთი ლამაზი დღისთვის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველას, ვინც ამ საქმეშია ჩართული, იმიტომ რომ არა ისინი ეს საოცარი საღამოები არ დაიგეგმებოდა და ამდენ გახარებულ ბავშვს და ადამიანს ვერ ვიხილავდი და ძალიან ბედნიერი ვარ მე პირადად, რომ მომეცა საშუალება მიიღო მონაწილეობა. 7 საათიდან მოწყობილი იყო ადგილობრივი მეწარმეების გამოფენა გაყიდვა, ასევე საბავშვო სივრცეები, სხვადასხვა გასართობი აქტივობები და დღის ბოლოს ჩატარდა კონცერტი სხვადასხვა შემსრულებლების მონაწილეობით.